მოგესალმებით პირდაპირ ეთერში მუშაობა სიტყვებს მეცხრე არხისა ინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე თამთასანი კიძა გაგაცნობთ 1300 კურატორი 850 ვიდეოთვალი და 35000 მეტი აბიტურიენტი დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო დილიდან საქართველოს 12 სხვადასხვა ქალაქში 17 საგამოცდო ცენტრი მუშაობს პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში მიმდინარეობს გვანცა პაპავაძე იმყოფება ერთ-ერთ საგამოცდო ცენტრში რომელიც ტექნიკური უნივერსიტეტის მე-6 კორპუსშია გახსნილი და ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ გვანცა დაფიქსირდა თუ არა რაიმე ინციდენტი საგამოცდო პროცესზე როგორ მოხდა საქართველოში ქართული ენისა და ლიტერატურის ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს საქართველოს მასშტაბით 12 ქალაქში 17 საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს წელს გამოცდებში მონაწილეობას 35000-ზე მეტი აბიტურიენტი იღებს რეგისტრაციის პროცესი დათქმულ დროს 8 საათზე ხოლო გამოცდები 9 საათზე დაიწყო დღეს დილიდან ტექნიკური უნივერსიტეტის მე-6 კორპუსის შენობაში იმყოფებოდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია დეკანოსიძე უკაცრავად ხატია დეკანოიძე მისი განცხადებით იყო რამდენიმე შემთხვევა როდესაც აბიტურიენტებს შეეშალა საგამოცდო ცენტრი თუმცა თანამშრომლებმა პრობლემა მალევე აღმოფხვრეს და ისინი ბილეთში მითითებულ ცენტრებში მიიყვანეს ასევე მუხიანში 175 სკოლაში სადაც გამოცდები წელს პირველად ტარდება მივიდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი მისი განცხადებით უნივერსიტეტში ყველა საკუთარი ცოდნით ჩააბარებს პრაქტიკულად არავით არის დარღვევები ხარვეზები არ არის არცერთ რეგიონში არცერთ საგამოცდო ცენტრში 17 ვეში ყველაფერი მიმდინარეობს ძალიან წნარად და ძალიან მშვიდად ყოველ დღე პრაქტიკულად 19 ივლისამდე ჩვენ ცენტრი ვიქნებით ჩართული თავიდან ბოლომდე დღეს დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები გამოცდები ტარდება ისე როგორც ეკადრება ჩვენ ქვეყანას 7 წნარ ვითარებაში და სახელმწიფო არის გარანტი იმისა რომ ყველა ბავშვი ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში მხოლოდ თავისი ნიჭით, მხოლოდ თავისი შრომით და მხოლოდ თავისი სწავლით. ეს არის უმნიშვნელოვანესი მიღწევა ჩვენი ქვეყნის, როდესაც ყველა ბავშვს ამის გარანტია აქვს და ყველა ბავშვი იცის, რომ ჩვენთან სწავლა არის დაფასებული. აბიტურიენტებს გამოცდაზე მხოლოდ წყლისა და ხელსაყოცის ატანის საშუალება მიეცათ. ისინი ამბობენ, რომ გამოცდა რთული არ ყოფილა და მისი დაწერა არ გასჭირვებიათ. პირადი ნივთების ატანის საშუალება ასევე არ მიეცათ მეთვალყურეებს. რეგისტრატურაში კი ამბობენ, რომ რეგისტრაციის პროცესმა ყოველგვარი შეფერხების გარეშე ჩაიარა. კვანცა პაპავაძე საუბრობდა ტექნიკური უნივერსიტეტიდან პირდაპირ ეთერში ამ წუთებში კი ჯონბასის საარჩევნო თემაზე პრესკონფერენციას იწყებს საქართველოში ამერიკის ელჩი დღეს ჟურნალისტებთან შემოდგომაზე დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრებს პრესკონფერენციას ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ And for the ongoing efforts in this country to strengthen Georgia's democratic institutions and democratic culture მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს მოგზანდით ჩვენს პრესკონფერენციაზე ჩვენ ჯონბასის პრესკონფერენციას გამოშვების მსვლელობისას აუცილებლად დავუბრუნდებით ტექნიკური ხარვეზის გამოსწორებისთანავე. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი დღეს ჟურნალისტებს ხვდება ეს პრესკონფერენცია მიმდინარეობს სასტუმრო ქორთიარდ მარიოტში. მთავარი თემა კი რომელიც პრესკონფერენციაზე უნდა ჩვენ ისევ უბრუნდებით ფასის პრესკონფერენციას. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია, რის გამოც ჩვენ ამ ჩართვის უზრუნველყოფას ვერ ვახერხებთ, როგორც კი ეს ხარვეზი გამოსწორდება ჩვენ ჩართვას ისევ მიუბრუნდებით გამოშვების მსვლელობისას. არის იაფასიანი მცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებებით იყიდონ ჩვენი ხალხის ხმები, ეს განცხადება მიხელ სააკაშვილმა ბრიუსელში ვიზიტის დროს გააკეთა. პრეზიდენტის განმარტებით არჩევნების მოახლოებასთან ერთად საქართველოს გარშემო ხელის ფათური სულ უფრო მძაფრდება, რაც ხალხის არჩევანის სრული უპატივცემულობაა. სააკაშვილმა ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებზე საუბრა და თქვა, რომ უახლოეს თვეებში საქართველო ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმს მიიღებს. ქართველებისთვის შესაძლებელი გახდება ევროპის მასშტაბით უვიზო მიმოსვლაც. ბელგიის დედაქალაქში პრეზიდენტი ევროპის სახალხო ყრილობაზე დასასწრებად ჩავიდა. ერთი მხრივ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში ძალიან შეუქცევადად მიდის, მეორე მხრივ საქართველოს გარშემო ხელის ფათური, რა თქმა უნდა, სულ უფრო მძაფრდება, განსაკუთრებით არჩევნებთან დაკავშირებით, ერთი მხრივ იაფასიანია ცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებივით იყიდონ ჩვენი ხალხის მაგეგოლებს და სრული უპატივცემულობა ჩვენი ხალხის არჩევანის, რომელიც რა თქმა უნდა უბრალოდ მიუღებელი კი არ არის, საერთოდ არაცივილიზებულია
ყველანაირ კრიტერიუმებით, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, აქაური კრიტერიუმებით, ევროპის კრიტერიუმებით. და ჩვენ ახლა ისევ დაუბრუნდებით სასტუმრო ქორთიართ მერიოდ, სადაც უკვე რამდენიმე წუთია საქართველოში ამერიკის ელჩის ჯონ ბასის პრესკონფერენცია მიმდინარეობს არჩევნების თემაზე. კულტურის გასაღმავებლად და მოქალაქეებისათვის საქართველოს მოქალაქეებისათვის შესაძლებლობის მისაცემად, რომ თვითონ უკეთ შეძლონ დემოკრატიული ღირებულებების დამკვიდრება და წარმართვა და ასევე ეს პროგრამები ხორციელდება იმ სულისკვეთებით, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ თავად თვითონ პირადად აირჩიონ საკუთარი მომავალი. Now we believe the most important objective for this electoral cycle is increased confidence by the Georgian people in the legitimacy of the democratic process and in democratic institutions in this country. ჩვენ მიგვაჩნია, რომ უმნიშვნელოვანესი ამოცანა, რომელიც დგას ამ საქართველოს ამ საარჩევნო ციკლის წინაშე, არის საქართველოს მოქალაქეების შეხედულებაში ლეგიტიმურობის ზრდა დემოკრატიული პროცესებისადმი და დემოკრატიული ინსტიტუტებისადმი. And in that context, I think it's important for everyone involved in contesting the elections, even as they express their opinions about specific aspects of the electoral framework and the competitive environment, to remember that the ways in which they do so have a bearing on impressions about the overall legitimacy of Georgia's institutions and its electoral processes. And so everyone involved in this process, I believe, has an obligation to remember that the stakes are bigger than their specific electoral aspirations. ამ კუთხით მნიშვნელოვანი არის ყველა პირისთვის, ყველა მოქმედი პირისთვის, რომელიც ჩართულია ამ საარჩევნო ციკლში, გაითვალისწინოს, რომ და არის მონაწილე ამ საარჩევნო პროცესისა თუ საარჩევნო გარემოსი, რომ უმნიშვნელოვანესი არის ის შთაბეჭდილება, რომელიც ექნება საქართველოს მოსახლეობას და მოქალაქეებს ინსტიტუტებისა და პროცესების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით. ეს გახლავთ ყველას პასუხისგებლობა, რომ ახსოვდეს, რომ უმნიშვნელოვანესია, რომ მოხდეს ამ თვალსაზრისით ამის გათვალისწინება, რაც აღემატება კონკრეტული საარჩევნო. Democratic institutions. ეს არის ჯონ ბასის პრესკონფერენცია. მე უბრალოდ გეტყვით, რაც თქვა ამ პრესკონფერენციის მსვლელობისას საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა, როგორც ის აცხადებს, ყველაზე და მთავარი და მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელიც მთელ სამ წინა საარჩევნო ციკლში არის იმის გაცნობიერება, რომ უნდა იყოს გაზრდილი ნდობა და ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების მიმართ ლეგიტიმაციის ზრდა. გარდა ამისა, როგორც ის აცხადებს, ყველა იმ პირმა, რომელიც ამ საარჩევნო პროცესში არის ჩართული და მონაწილეობს ამ პროცესებში, უნდა გაათვითნობიეროს, რომ მნიშვნელოვანი არის მოსახლეობისა და ხალხის თვითონ შთაბეჭდილებები დემოკრატიული ინსტიტუტებისა და კონკრეტული პროცესების ლეგიტიმაციის მიმართ. ჩვენ უფრო ვრცლად აი ამ პრესკონფერენციას გამოშვების მსვლელობისას კიდევ ერთხელ მივუბრუნდებით მანამდე კი ბრიუსელში მყოფ საქართველოს პრეზიდენტს, ქართულმა ემიგრანტებმა სიურპრიზი მოუწყეს იმ დროს, როდესაც მიხელ სააკაშვილის სასტუმრო რენესანსში ევროსტრუქტურების წევრებს, ევროდეპუტატებსა და მისი ლობისტური ფირმების წარმომადგენლებისათვის მიღებას მართავდა ქართული ემიგრანტების დიდმა ჯგუფმა საპროტესტო აქცია გამართა. ბელგიაში, საფრანგეთსა და გერმანიაში მცხოვრებმა ემიგრანტებმა პროტესტის ორიგინალურ ფორმას მიმართეს აქციის მონაწილეები, პირზე ახლაული თეთრი ლენტებითა და პარაბოლ ორი ანტენებით ხელში იდგნენ. ჩვენი პრეზიდენტი ახლა ამ წუთში აქ ევროპარლამენტის წევრებთან მიირთმევს სუს და ჩვენ გავიგეთ რა ეს შემთხვევით, მოვედით აქ უამრავი ქართველი, დგევართ ერთად და ვეუბნებით პრეზიდენტს, რომ მას აღარ გაუვა ასე ცხოვრება, მას აღარ გაუვა ტერორი, აღარ გაუვა ის ძალადობა, რომელსაც ქართულ ხალხზე ახორციელებს, მოდის ოქტომბერი და მისი ძალაუფლება მთავრდება. ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი ჩამოსულია აქ ბრიუსელში და შეცდომაში შეყავს ევროკავშირის წარმომადგენლები, რომლებმაც
რომლებმაც შესაძლოა რაიმე ესეთი გადაწყვეტილება მიიღონ ჩვენი ქვეყნისთვის საზიანო, ჩვენ მოუწოდებთ ევროკავშირს, მოუწოდებთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ მოგვეცეს ქართველებს იმის საშუალება, რომ ჩავატაროთ სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები საქართველოში. ჩვენ ახლა ისევ დაუბრუნდებით სასტუმრო ქორთიერთ მერიოდ, სადაც ჯონ ბასის პრეს კონფერენცია მიმდინარეობს. ასევე ხელს უწყობს საქართველოს დემოკრატიული კულტურის გაძლიერებას და ინიციატივის ფარგლებში შეერთებული შტატების მთავრობამ გამოყო 750,000 დოლარი, რომელიც შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნები, სწორედ ეს არის ერთადერთი მთავარი თემა, რომელზეც ამწუთებს. It is an objective fact that Georgia has very low percentages of women elected representatives across the country relative to both the global average and Secretary Clinton eloquently says on any number of occasions, policy is always better ჩვენ ბოდიშს გიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის და განვაგრძობთ გამოშვებას. 26 ივნის სოფელ მერეჩი პოლიციელების პასიურობა და საჯარო სამსახურის პოლიტიზაცია დაფიქსირდა. ასე აფასებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე მომხდარ ინციდენტს. ასოციაციის დასკვნაში წერია, რომ სამართალდამცავებს ძალადობის აღსაკვეთად არაფერი გაუკეთებიათ. ახალგაზრდა იურისტები განსაკუთრებულად იმ ფაქტით არიან შეშფოთებულები, რომ კონტრდემონსტრაციაში საჯარო მოხელეები მონაწილეობდნენ. მათ შორის იყვნენ მერეთის რწმუნებული ვასილ თევდორაშვილი, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპეციალისტი ლევან ბიძინაშვილი, სამაშველო სამსახურის უფროსი. ამავე დასკვნაში ასოციაცია ქართული ოცნების გორის შტაბის იმ წევრებზეც წერს, რომლებიც ინციდენტიდან რამდენიმე საათში დააკავეს. ახალგაზრდა იურისტები გადაღებულ ვიდეო მასალას იშველიებენ და წერენ, რომ ერთ-ერთი დაკავებული დავით ბზიშვილი ძალადობის აქტებში არათუ ჩართული არ არის, არამედ მას წაქციოლ მდგომარეობაში თავდამსხმელების ცემენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მოუწოდებს ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაიცვან პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ხელი არ შეუშალონ მშვიდობიან შეკრებას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ძალადობაზე დროული რეაგირება მოახდინოს. სოფელ მერეთში ორი დღის წინ მომხდარ მოვლენებზე რეაგირება სამართალდამცავი ორგანოები მოახდენენ. ეს განცხადება მეცხრე არხის ჟურნალისტთან საუბრის დროს შიდა ქართლში პრეზიდენტის რწმუნებულმა გააკეთა. გიორგი ტატეშულმა საზღვრისპირა სოფელში მომხდარ დაპირისპირება სამწუხარო ფაქტი უწოდა, თუმცა იქვე დასწინა, რომ სააგენტო ინფოცხრამ ამ თემაზე მის კომენტარს არასწორი ინტერპრეტაცია მისცა. ამაზე თუ რამე ინფორმაცია უნდა იცოდეს, იციან სამართალდამცავები. და არა, პირდაპირ სამ ფაქტს დაინტერესებს თქვენ ხო რეგიონის პირველი. ამაზე უნდა დაინტერესდეს სამართალდამცავები. და თქვენ არა ხო? მე რა თქმა უნდა არა. იმიტომ რომ შენი კომპეტენცია არ არის. ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყების დღეს გამოცდების ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი არასამთავრობო ორგანიზაციას ქმნის. საგანმანათლებლო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაცია ასე ერქმევა გაერთიანებას, სადაც მაია მიმინოშვილთან ერთად ის ადამიანებიც იმუშაობენ, რომლებმაც ერთი თვის წინ მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ სამსახური პროტესტის ნიშნა დატოვეს. მალხაზ ჭკადუა ესწრება ახალი ასოციაციის პრეზენტაციას და ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მალხაზ, რა იქნება ამ ასოციაციის მიზანი? ხალბატონ მაია, ხალბატონ მაია, 30 წამში ვარ. აქეთ რომ მოგზამოთ, ძალიან დიდი გულში. მალხა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ? მალხა, რა ხდებოდა პრეზენტაციაზე და რა იქნება ამ ახალი ასოციაციის მიზანი, რომელიც მაია მიმინოშულმა დააფუძნა? საერთაშორისო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაცია ასე ქვია ორგანიზაციას, რომელიც მაია მიმინოშვილმა დააარსა თავის თანამშრომლებთან ერთად, იმ თანამშრომლებთან ერთად, რომლებიც გამოცდების ეროვნული ცენტრიდან მისი გათავისუფლების შემდეგ წამოვიდნენ დაწესებულებიდან. ჩვენ საშუალება გვაქვს რამდენიმე კითხვით მიმართოთ ახალი ასოციაციის ხელმძღვანელს. ქაბატონ მაია, პირველში ვისაუბრებთ იმ მთავარ პრიორიტეტებზე, რომელთა მიხედვითაც იმუშავებს თქვენი ასოციაცია. ვინ იქნებიან თქვენი მხარდამჭერები და რომელ საერთაშორისო ფონდებთან ითანამშრომლებთ? კი ბატონო,
მთავარი და მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს ორგანიზაცია შექმნა გუნდმა, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს აი საგანმანათლებლო სისტემაში მუშაობის, 10 წლიანი გამოცდილება. ეს არის გუნდი, რომელიც ერთად მოვიდა დღემდე და ამ ხნის განმავლობაში არაერთხელ გამოიჩინა თავი, მოდით ესე ვთქვათ, და პოვა აღიარება არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო აღიარება მოიპოვა არაერთხელ და არაერთხელ მოხდა ყურადღების ცენტრში უცხოელი ექსპერტების მიერ. ასე რომ ბუნებრივია ამ გუნდს აქვს ამბიცია გააგრძელოს ისეთივე წარმატებით მუშაობა, როგორსაც ახორციელებდა აქამდე და არა მხოლოდ რა თქმა უნდა საგამოცდო სისტემების მიმართულებით, სისტემების დანერგვის და განხორციელების მიმართულებით, იმიტომ რომ სწორედ ამ კუთხით იცნობდნენ ამ ადამიანებს და ამ გუნდს ქვეყნის შიგნით და საზღვარგარეთ. ამ გუნდს აქვს ძალიან დიდი და უნიკალური გამოცდილება ბევრი სხვა მიმართულებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ საგანმანათლებლო კვლევები, რის სიმწირესაც სამწუხაროდ განვიცდით ჩვენ საქართველოში პროფესიონალიზმს, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. და სწორედაც პირველი თემა და მნიშვნელოვანი თემა ამ ორგანიზაციის, რითიც დაიწყებს ორგანიზაცია ფუნქციონირებას, გახლავთ სისტემური ანალიზი არსებული ვითარების, საგანმანათლებლო კვლევების შედეგების საფუძველზე რეკომენდაციების მომზადება და საბოლოო ჯამში რეკომენდაციებისა და შედეგების საფუძველზე ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტის შექმნა საგანმანათლებლო სისტემაში, პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა, რომელსაც ბუნებრივია პოლიტიკის წარმართვას მივაწოდებთ, დღესდღე ეს მისი ბუნებრივია გადასაწყვეტია, ამას გამოიყენებს თუ არა, თუმცა ამ ორგანიზაციას აქვს ერთი მნიშვნელოვანი ზანი გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება გამოსწორდეთ, მოდით ესე ვთქვათ. ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით, რა ხარვეზებია და რა პრობლემებია განათლების სისტემაში და სწორედ ამ აქეთკენ იქნება მიმართული ჩვენი ძირითადი საქმიანობა. ალბათ პოლიტიკის წარმართველზე ძანით რამდენიმე წუთის წინ, რამდენად შესაძლებელია თქვა თანამშრომლ განათლების სამინისტროსთან ერთია, რომ თქვენ აპირებთ საერთაშორისო კვლევებში საქართველოს ჩართვის ისე მოთხოვნას, ასე ვთქვათ, განხორციელებას სხვადასხვა პროექტების, მაგრამ რამდენად ხელმისაწვდომი იქნება, თქვა, ასე ვთქვათ, ზოგადი და უმაღლესი განათლების სისტემა თქვენი ასოციაციისთვის? თანამშრომლობაზე მაქვს საუბარი განათლების სამინისტროსთან. პირველი პროექტი, რასაც წარმოადგენთ საერთაშორისო ფონდებში, სწორედ აი ამას ეხება და აქ გაგვიმართლა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გასაგებია ჩვენთვის დახურული იქნება სკოლა, უმაღლესი სასწავლებელი. სწორედ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ამ რეალობაში, როცა ელემენტარულად შეუძლებელია გარკვეული კვლევა ჩაატარო, იმიტომ რომ დახურულია კარი სკოლისაც, უმაღლესი სასწავლებლისაც და არავინ არ იძლევა უფლებას და უშუალოდ ელემენტარული კითხვარი მაინც შეავსებინო მოსწავლეს იქნება თუ მასწავლებელს. მაგრამ ამ თვალსაზრისით ჩვენ გაგვიმართლა, ჩვენ ვღებულობდით მონაწილეობას 4 საერთაშორისო კვლევაში. სულ ახლახან ჩატარდა მეორე ციკლი და შედეგები უკვე ხელზე გვაქვს. ასე რომ სწორედ ის, რაც დაუშვათ საჭიროა პირველ საფეხურად კვლევების წარმოებისთვის, ეს უკვე ჩატარებული გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე, იმიტომ რომ აქ საერთაშორისო ორგანიზაციების მონიტორინგის და კონტროლის ქვეშ ხორციელდებოდა ეს ყველაფერი და სხვათა შორის საქართველოს არაერთხელ დაიმსახურა, ასე ვთქვათ, მადლობა იმის გამო, რომ ნამდვილად კარგად და ობიექტურად ტარდებოდა ჩვენთან ეს კვლევები. ეხლა არის მეორე ეტაპი, სწორედ ამ შედეგების ანალიზი და ამ ძალიან დეტალური ანალიზი, არსებული ვითარების აღწერა და შემდეგ უკვე აი ამ ფონზე რეკომენდაციების მომზადება. მადლობთ მახაზ. მახაზ მადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა და აი ამ მიმინოშვილი, რომელიც მისმერ ახლა დაფუძნებული ასოციაციის მიზნებსა და პრიორიტეტებზე საუბრობდა. ნატოს გენერალური მდივანი თბილისში დღეს ალექსანდრო ვერშბო ოფიციალურ შეხვედრებს იწყებს. ხოდრები ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძესთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან, ასევე მონაწილეობა ბათუმში დაგეგმილ თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაში. ასეთია სტუმრის დღის განრიგი. ვერშბო უკვე შეხვდა დავით ბაქრაძეს, ამ შეხვედრის დეტალებს კი ახლა პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩოა გაგვაცნობს, რომელსაც პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, გისმენთ. დიახთემ, თამთა ალექსანდრ ვერშბოუსა და დავით ბაქრაძის შეხვედრა უკვე გაიმართა და დასრულდა პარლამენტში. ისინი დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში დახურულ კარს მიღმას საუბრობდნენ. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ ერთობლივი განცხადებების გაკეთების დროს გახდა ცნობილი, ალექსანდრ ვერშბოუმ განაცხადა, რომ ძირითადი განხილვის თემა იყო არჩევნები და ასევე საქართველო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის კომისია. ვერშბოუს განცხადებით მთავარი გამოცდა და ასე ვთქვათ, მთავარი გამოცდა მისრაფ
მომსახურებებთან დაკავშირებით, ჩრდილო ატლანტიკურ მისამებებთან დაკავშირებით იქნება სწორედ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები. რაც შეეხება პარლამენტში, ამ თუთებში ზრიგარეშეს ხდომა მიმდინარეობს, სადაც ძირითადი განხილვის თემა არის მასკერისთან დაკავშირებული კანონპროექტი, ის უკვე წარმოდგენილია პირველი საკომიტეტო განხილვის შემდეგ და ვადები განსაზღვრულია 60 დღით, ანუ არჩევნების დაწყებამდე 60 დღით. ოპოზიცია ძირითად პრინციპს ეთანხმება, თუმცა როგორც ისინი აცხადებენ, მათი მთავარი მოთხოვნა მასკერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გაიზარდოს, ანუ ხმების დათვლის პროცესიდან არჩევნების შედეგების ოფიციალურ გამოქვეყნებამდე. ჩვენ თავაზობთ ხელისუფლებას, ყველა განსაკუთრებით ხელისუფლებას, იმის გამო ის არის პასუხისმგებელი სამონოჯაბში ქვეყანაში სტაბილურ მდგომარეობაზე. ეს ხისერი შეწყვეტა არ მოხდეს არჩევნების წინ დღეს, არამედ არჩევნების შემდგომ გარკვეული პერიოდი, მათ ადამიანებმა შეფასებებიც მოისმინონ ასკოთ ალტერნატიულ რეჟიმში და მერე გააკეთონ ეს თავისთვის დასკვნა. ეს ყველაფერი შეიძლება გაჩერდეს არჩევნების გამოცხადების ოფიციალურად გამოცხადების დღეს. რამოდენიმე შემოთავაზება იყო არასამთავრობოების და ოპოზიციის მხრიდან, ჩვენ მათი დიდი ნაწილი ალბათ უკვე ავსახავთ მეორე მოსმენის მათ დიდ ნაწილს კანონპროექტში. ეს შეეხება ვადებს, ეს შეეხება დავის განხილვას, ეს შეეხება ეგრეთწოდებული მასოფერის პრინციპს, ანუ საკბელოების უფლებას, რომ დაუკითხავთ, ასე ვთქვათ, მათი თანხმობის გარეშე ჩართონ საერთო მაუწყებელი თავის ქსელში. საკომიტეტო განხილვა დაიწყება, სადაც უკვე იქნება კონკრეტულ ფორმულირებებზე საუბარი. მეტიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა, გმადლობთ ნოდარ. დღეს კოალიცია ქართული ოცნების ჯარიმა სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. საუბარია 2,383,017 ლარზე, რომელიც საქალაქო სასამართლომ კოალიციის წევრ პარტიებს კონტროლის პოლტის ოქმის საფუძველზე ჯარიმის სახით დააკისრა. ადვოკატები ამბობენ, რომ მოსამართლის გადაწყვეტილება 24 საათის შემდეგაც კი ჯერ არ მიუღიათ. თუმცა, რადგან გასაჩივრების ვადა იწურება საჩივარი სააპელაციოში, დღესვე შევა. შეგახსენებთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების წინ ამდე ოქმი კონტროლის პალატა მოამზადა. ნათია მოგალაძის სამსახურმა შეპესე მენეჯმენტ სერვისის მიერ რეგიონული ოფისების გარემონტება უკანონო შემოწირულობად მიიჩნია. რამდენიმე თვიანი ზეწოლის ფონზე თეთრი წყაროს რაიონში კოალიცია ქართული ოცნების რეგიონული ოფისი ამოქმედა. პრეზენტაცია რამდენიმე თვის წინ უნდა გამართულიყო, თუმცა ხელისუფლების მიერ შექმნილი ხელოვნური ბარიერების გამო გადაიდო. შტაბის გახსნას კოალიციის წევრები ზვია ძიძიგური, სოზარ სუბარი და გია ჟორჟოლიანი დაესწრნენ, რომლებმაც ოფისის ხელმძღვანელად მიხეილ ჩომახაშვილი წარადგინეს. თეთრი წყაროში ქართული ოცნების ოფისი ჭავჭავაძის ქუჩაზე განთავსდა. ოქტომბერში ვერ გაგვაჩერებენ ვერანაირად. ის რომ დღეს აქ ვართ, ის რომ დღეს ეს ოფისი გაიხსნა, ის რაც მოხდა თბილისში, რაც მოხდა ქუთაისში, რაც მოხდა ოზურგეთში, სამ დღეში რაც მოხდება მცხეთაში და მერე მთელ საქართველოში, ამის ნათელი დადასტურებაა. მე მგონია, რომ ქართველი ხალხის დიდ ნაწილს ეს არჩევანი გაკეთებული აქვს და სწორედ ამიტომ არის, რომ ხელისუფლება ხან ქართულ ბანკის დაყადაღებას ცდილობს, ხან ქართულ ჯგუფის, ხან ივანიშვილის მოქალაქეობას არ მივცემ და ასე შემდეგ. მაგრამ კი ბატონო, არ მისცემ და ნუ მისცემს. ეს უმრავლესობა მხარს დაუჭერს იმ პარლამენტს, რომელიც პრემიერ-მინისტრად დანიშნავს ივანიშვილს. დღეს ჩვენ გამარჯვებული ვართ ხალხის განწყობით, ოქტომბერში ჩვენ გამარჯვებული ვიქნებით სამართლებრივად. მოხდება თუ არა უკვე მეორედ კახეთის მოქმედი გუბერნატორი ნაციონალური მოძრაობის სიაში? გიორგი ღვინიაშვილი შესაძლო დეპუტატობაზე კახეთის საინფორმაციო ცენტრი წერს. ამ ცენტრის ცნობით პრეზიდენტის რწმუნებული კენჩს გურჯაანის რაიონში იყრის. გუბერნატორად დანიშნომდე ღვინიაშვილი ერთხელ უკვე იყო მაჟორიტარი დეპუტატი, თუმცა კახელების უმრავლესობის აზრით ექსპარლამენტარმა და მოქმედმა რწმუნებულმა ადგილობრივთა იმედები ვერ გაამართლა. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, მომავალ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობიდან გურჯაანის რაიონში კენჩს კახეთის გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი იყრის. რწმუნებულმა, როგორც კი ტელეფონში შეკითხვა მოისმინა, საუბრის გაგრძელება მოუცდელობის მიზეზით აღარ მოისურვა. ადგილობრივები იხსენებენ, რომ ღვინიაშვილი გუბერნატორად წლების წინ ხმათა უმრავლესობით აირჩიეს. საპარლამენტო არჩევნებზე, როდესაც მიიღო მან 4 წლის წინ ხმათა უმრავლესობით გავიდა გურჯაანის რაიონში და მიიღო 80%, ამ ხელა პროცენტს როდესაც მიიღებ, რაღაც პასუხისმგებლობა უნდა ჰქონდე, რომ ხალხს რაღაც გაუკეთოთ. სრულიად არ გამჩენია, რომ მიმემართა ღვინიაშვილისთვის, იმიტომ რომ მყავს საზოგადოების ის ნაწილი მეზობლები და უშეთნათესავები, რომლებმაც მიმართეს და მათი სრულიები არასოდეს არ დაკმაყოფილებული. სოფელში წყალი გაუკეთა, გაზი გამოიყვანა და გზებსაც პირდება. რომ გადაგიგებთ, მაგრამ რამდენად
გააკეთებს ამ თავის დაპირებას, ნამდვილად არ ვიცი. იქნება თუ არა კახეთის გუბერნატორი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი საპარლამენტო უმრავლესობაში პასუხობენ, რომ ინფორმაცია არ აქვთ. Რამდენიმე დღის წინ გუბერნატორი გურჯაანის საჯარო სკოლების დირექტორებს რესტორან რები გურჯაანში შეხვდა. ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ. ერთად ვიყავით და მოვიყავით. დირექტორებმა შეკითხვაზე თუ ვინ აანაზღაურა სუფრის საფასური გუპასუხობენ, რომ თავად დაბადიჟეს გვინიაშვილი რესტორანში. სასწავლო წელი დამთავრდა და ჩვენი ფულით არ აქვს უფლება ძელა მიიღეთ რა რაღაც ისულე. 53 წლის გიორგი გვინიაშვილს 2022 წლამდე პროკურორის თანამდებობა ეკავა. შემდეგ უშიშროების სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტის უფროსად დაინიშნა. 2008 წლიდან ის კახეთის გუბერნატორია. ქართული ოცნების წევრის მეუღლეს GPI Holdings-ის მიმართ პრეტენზიები აქვს. ბორჯომის რაიონული საავადმყოფოს ძველი თანამშრომელი ექთანია კატარინე კამკამიძე ამბობს, რომ სადაზღვევო კომპანიის ახალ საავადმყოფოში სამუშაოდ პოლიტიკური მიზეზით არ მიიღეს. დასაქმებაზე უარს კამკამიძე მისი მეუღლის საქმიანობით ხსნის. დავით კამკამიძე კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის შტაბის წევრია. გადაწყვეტილების პოლიტიკური მოტივით მიღებას ცილისწამებას უწოდებს კლინიკის მენეჯერი და აცხადებს, რომ კამკამიძემ საკმარისი ქულები ვერ დააგროვა. რაიონული საავადმყოფოს ნაცვლად გახსნილ ახალ კლინიკას შედასაქმებაზე უარი უთხრეს მრეცხავსაც, რომლის ოჯახის წევრები ასევე ქართული ოცნების წევრები არიან. შეგახსენებთ, რომ ახალი კლინიკა ბორჯომში 1 ივნისიდან მუშაობს. ჩვეულებრივად მეც გავიარე ყველანაირი გამოცდა, რაც საჭირო იყო. მეც დავდიოდი, როდესაც იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერები და მე მგონია კი არა, ალბათ ეგრეა, ყველა დასაქმდა ჩემს გარდა სამსახურში და ფიქრობ, მე არ მეუბნებიან ამას, მაგრამ ფიქრობ, რომ რა ვიცი, ალბათ ოპოზიციურ გაერთიანებებში არიან ოჯახის წევრები და ის თანამშრომლები, რომლებიც ვერ აკმაყოფილებდნენ იმ მოთხოვნებს, რაც იყო ჯო ჰოსპიტალიდან, მოხდა ხელშეკრულების გაუქმება. ეგ არის წმინდა წყლის ცილისწამება, რომ პოლიტიკური ნიშნით არავინ არ გუჩევიან ნამდვილად. ოპტიმისტი ვარ, მაგრამ კმაყოფილი არა. ამ ფრაზით დაიწყო და დაასრულა პარლამენტის თავმჯდომარე მჭიათურაში შეხვედრა. დავით ბაქრაძე მაღაროში დასაქმებულებს შეხვდა. ჯორჯენ მანგანეზის შენობაში გამართულ შეხვედრას კომპანიის 50-მდე თანამშრომელი დაესწრო. სპიკერი ადგილობრივებს უახლოესი 3-4 წლის განმავლობაში დასაქმების ჯანდაცვის, დაზღვევისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში არსებული პრობლემების მოგვარებას დახვირთა. თუმცა შეხვედრის რამდენიმე მონაწილე იქვე თქვა, რომ დაპირებებს არ ენდობა. ამ საწარმოში დასაქმებულია 3700 ადამიანი, ამიტომ ის მუშაობას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა მთლიანად ჭიათურის რაიონისთვის და მთელი საქართველოსთვისაც და ჩვენი ამოცანაა საქართველოში იყოს რაც შეიძლება მეტი წარმატებული წარმოება, იყოს დასაქმებული მეტი ადამიანი. წლებია უყურებთ, არაფერი არ იცვლება. უარესი და უარესი არის ყოველდღიურად. არის უმუშევრობა და რა ვიცი, შიმშილის ზღარზე ვართ მისული, რასაც ქვია. რა ვარ საქამდე გააკეთა, ისე გააკეთებს ალწისაც. ექანაკიანი უჯდომები ასვალტზე, სახში უჯდომები ორჯოხიანი ხარი. მიუდივარ სახში მშიერი. ოქროყანის გამხმარი ტყის მასევე გარემოს დამცველები მერიას მიმართავენ. სპეციალისტებმა დაკვირვების შემდეგ დაადგინეს, რომ ათეულობით ხე ხანძარმა მთლიანად გაანადგურა. გარემოს დამცველი ორგანიზაციები დამწვარი ხეების სასწრაფოდ მოჭრასა და ტერიტორიიდან გატანას ითხოვენ. სხვა შემთხვევაში კი დაავადების გავრცელების რისკებზე საუბრობენ. წერილი მერიაში უკვე გაგზავნილია. დასკვნის საფუძველზე აღნიშნულ ტერიტორიაზე გატარდება შესაბამისი ღონისძიებები. როგორც ჩანს, არ გატარებულა არანაირი ღონისძიებები. ქალაქის მერიისგან შესაბამისი ღონისძიებების გატარების შესახებ დაპირება თბილისის მცხოვრებმა ირაკლი კიკილაშვილმა მას შემდეგ მიიღო, რაც ქალაქის მთავრობას ოქროყანასთან მდებარე გამხმარი ტყის მასივის შესახებ აცნობა. აღმოვაჩინე, ეს დავინახე ეს მონაკვეთი ტყის, შევამჩნია, რომ ხეები არის იყო გამხმარი. ჩავთვალე, რომ ხეები არის დაავადებული. ირაკლი მხოლოდ ახლომანდილიდან დათვალიერების შემდეგ მიხვდა, რომ რამდენიმე ჰექტარი ტყე დაავადებული კი არა, მთლიანად დამწვარია. მე ესეთი აზრი გამიჩნდა, რომ არის ეს მიზან მიმართულად გაჩენილი დამწვარი ხეები თან სათითაოდ. იმიტომ რომ ხეების გარშემო მაგალითად არის ბუჩქნარი ზოგ ადგილას, ბუჩქნარი თვითონ არის ხელუხლებელი. ხისცირი მაგალითად არის დამწვარი. შუბია რომ ვიღაც ყავდეს პატრონი, არავინ არ ახოს პატრონი რა. ოქროყანის მკვიდრი ალექსანდრე იმესაშვილი ვარაუდობს, რომ ხანძარი ტურისტების დაუდევრობამ გამოიწვია. რაღაცა დაანთეს, მერე გადავიდა ხანძარი და წაეკიდა ხეებს და დაიწვა.
Okroqanis mtskhovrebi khandris randomime sva shemtkhovasats ixsenebs, rodesats adgilobriobma tqe datsvas gadaarchines. Damtsvare tqis sanakhavat garemos damtsveli organizatsiis usapstkho sirtsis damfuznebeli Anna Gabriadze randomime tqis tsin ak spetsialistebtan ertad imqopeboda. Damkhebs rats shekheva tsalsakhat titkva ro khandris shedegia. Ხმელი უნდა მოიჭრას და გატანილი იყოს სასწრაფოდ, იმიტომ რომ წარმოადგენენ მავნებლების გავრცელების კერას. ანა გაბრიაძე ოქროყანაში არსებულ არანაკლებ მნიშვნელოვან პრობლემად მასობრივად გავრცელებულ სოკოვან დაავადებებს მიიჩნევს. დაავადება არის ძალიან ინტენსიურად გავრცელებული. ამას სჭირდება სასწრაფოდ მოჭრა და შეწამვა. გარემოს დამცველები დედაქალაქის მერიისგან დამწვარი ხეების გატანას და დაავადებული ფიჭვების შეწამვას ითხოვენ. Reklamis შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ბრიუსელში. დღეს ევროკავშირის ლიდერები იკრიბებიან სახელმწიფოს მეთაურები ევროზონაში შექმნილ ფინანსურ კრიზისზე ისაუბრებენ. ბრიუსელის შეხვედრამდე პარიზში ერთმანეთს საფრანგეთის პრეზიდენტი და გერმანიის კანცლერი შეხვდნენ. ჩვენ ვაცნობიერებთ, რა ზომები უნდა მევიღოთ ფინანსური სტაბილურობისათვის. ეკონომიკური და მონეტარული პოლიტიკა უნდა გავაღრმავოთ. საჭიროა მეტი ინტეგრაცია და სოლიდარობა. Ევროპის მომავლის განსაზღვრისთვის ევროსაბჭოში შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ვითარება ძალიან მძიმეა და ჩვენი ვალდებულება ავაშენოთ სტაბილური და ძლიერი ევროპა. სირიაში რუსული წარმოების ტანკი T-72 აფეთქეს. მეამბოხებმა სამთავრობო ძალების მძიმე ტექნიკა ერთ-ერთი იერიშის დროს გაანადგურეს. სირიის სამოქალაქო ომში ასადის მთავრობა რუსულ იარაღს იყენებს. დღესვე ოფიციალური მოსკოვის გადაწყვეტილებით სირიაში 3 ერთეული Mi-25 ტიპის ბრდფრენი გაგზავნეს. ოფიციალური ისლამაბადი ნატოს ტერორისტების შეჩერებისკენ მოუწოდებს. პაკისტანის შეარაღებული ძალების გენერლის განმარტებით თალიბებმა ავღანეთიდან პაკისტანში გადაინაცვლეს. ისლამაბადსა და ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსის ურთიერთობა მას შემდეგ გამწვავდა, რაც ამერიკულმა უპილოტო თვითმფრინავებმა პაკისტანში თალიბების პოზიციები დაბომბეს. წყალდიდობას ბანგლადეშში 100 ადამიანი შეეწირა. დატბორილია რამდენიმე ქალაქი და სოფელი. 250,000 ოჯახი კი დახმარებას ითხოვს. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი და ელექტროენერგიაც. სინოპტიკოსები გამოდარებას ჯერ არ ელოდებიან. სახლების უმრავლესობა ტალახით გაივსო, 3 ადამიანი გადავარჩინეთ. ერთი დაშავებული ქალბატონის სახლიდან გამოიყვანეთ. მდგომარეობა ძალიან რთულია. კოლორადოში კი ხანძარს ჯერ ისევ ვერ აქრობენ. სტიქი ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია გრძელდება. უკვე 36,000 ადამიანი იძულებული გახდა, რომ საკუთარი სახლი დაეტოვებინა. ხანძრის არეალი თანდათან იზრდება. სტიქი ზონაში მალე გამგზავრებას ამერიკის პრეზიდენტი აპირებს. ბარაკ ობამა კოლორადო სპრინგს პარასკევს მოინახულებს. და გამოშვების ბოლოს დილიდან თბილისში აგრილ და სინოპტიკოსები მომდევნო დღეებშიც გრილ ამინდებს პროგნოზირებენ. დაბალი ტემპერატურა 3-4 დღის განმავლობაში იქნება შენარჩუნებული. ამ პერიოდში აღმოსავლეთ საქართველოში ტემპერატურა 22 გრადუსამდე დაეცემა. დასავლეთით კი 20-22 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი, სადაც ძლიერ წვიმას ქარიც დაერთვება. ასეთი იყო ახალი ამბები 12 საათისთვის. დაგვაოდეთ მოვლენთა განვითარებით. პირდაპირ ეთერში უკვე 15 საათამდე ვბრუნდებით.